იდეა, მე მეკუთვნის და ისიც მართალია, რომ იდეა დარჩებოდა იდეათ, რომ მხარე არ დაეჭირა ფონდს, სამინისტროსთან არსებულ ფონდს და თანხები არ გამოეყვა ყველაფრისთვის და მეზი მხარდაჭერაც არ უზრუნველი იყო. თვის ცოტა აი ამ კუთხით დავინახე მე ეს. მან დაინახა ის, რომ ის იყო ცოტა განსხვავებული და შეძლო, რომ მიაღწია სრულყოფილებამდე. ой ты ещё кот кена просто лучше маркиро титхос да активировать михарело ам проектма моипова хардачера да финансебац да проекти гулисхмопс фотис зубдидис мартвилис асаве арасмуцоонта колонияში კითხოთ კონკურსის გამართვას კითხულის კონკურსი ესეთი იდეა მქონდა რომ ციგნები რომელიც მე ძალიან მომეწონა ციგნები რომელიც კარგი ნაწარმოებები, მოკლედ ამ ციგნებს თავაზობ ბავშვებს დასაკითხად, შემდეგ ვადგენთ ერთგვარ ტესტირებას, რომ გამოვიცხოთ და გამოვარნოთ ფინალისტები, ხოლო ფინალისტებს უსმენთ და მათი მსჯელობა ფასდება. ის ვინც საუკეთესოდ წარმოაჩენს ცოდნას, გაგებას, საუკეთესოდ შეაფასებს მის მიერ წაკითხულ წიგნს, მას ვაჯილდოებ ძალიან გამოსადეგი პრიზებით. ეს არის ელექტრონული საკითხავი წიგნი, კინდლი ან სმარტფონი, ძვირფას კარტი, ტელეფონი და შემდეგ. ბავშვი ძალიან მოსწონთ, მონაწილეებს ეს არ არის მხოლოდ ბავშვებზე დაკული და მონაწილეებს ძალიან მოსწონთ და დღეს უკვე საფინალო ნაწილია ამ კონკურსის. ძალიან ძალიან გამიხარდა, მართლა ძალიან კარგი პროექტია და უნდა შედგეს ასეთ წიგნის პროპაგანდა ერთგვარი და რა ვიცი, მინდა რომ ძალიან ბევრი წიგნი ეკითხათ თქვენ.